Ania, საუბრობთ, რომ საქართველოში ჰაერი დაბინძურებულია, ამას საერთაშორისო კვლევებიც ამტკიცებს, თუმცა აქამდე საქართველოს ხელისუფლება ამ მიმართულებით კონკრეტულ გადაწყვეტილებებს არ იღებდა და პირველად მოხდა, რომ ჰაერის დაბინძურებაზე ზრუნვა საკანონმდებლო ორგანოში გადაწყვიტეს. დეტალებს თამარ კობახიძე გვიამბობს, დილამშვიდობის თამარ. Tiak tilamshidobis haeris dabinzurebis tsinaagdeg brzolashi rogorc aghnishnet pirlad ukve sakanondeblo organo chaerto garemozdatsvis komitetis initsiativit cheikmna 15 katsiani jgupi romelits haeris dabinzurebis mimartulebit imushaobs jgupis mushaobis farglebshi nebismier mokhalakhes dainteresebul pirs sheuzlia sakutari mosazreba pozitsia an tundats rekomendatsia tserilobit sakhit sakanondeblo organoshi kanomdeblebs tsarudginon shemdeg tkuens mier tsarmodgenin mosazrebebs ukve დეპუტატები განიხილავენ, თუმცა ერთ-ერთი მთავარი მოთხოვნა, როდესაც რეკომენდაციებს წარადგენთ, თქვენი რეკომენდაცია გარკვეული არგუმენტებით და მაგალითებით უნდა იყოს გამყარებული და ამ რეკომენდაციების მიღება საკანონმდებლო ორგანოში 1 ივნისამდე გაგრძელდება, თუმცა უფრო მეტი დეტალი უკვე პარლამენტის ოფიციალურ ვებგვერდზე შეგიძლიათ ნახოთ. ამ სამუშაო ჯგუფის ფარგლებში ბევრი სამუშაობა და საქმე შესრულდება, თუმცა ერთ-ერთი მთავარი ჰაერის მიმართ თულები ჩესული ყველა ინიციატივა ან კანონპროექტი საკანონმდებლო ორგანოში ჯგუფის წევრების მიერ იქნება გაკონტროლებული. თავად კანონმდებლები ამბობენ, რომ ეს არის ინიციატივა და ჯგუფი, სადაც მოქალაქეების აქტიობა იქნება მაღალი, რაც ატმოსფერული ჰაერის გაუმჯობესებას საგრძნობლად შეუწყობს ხელს. ეს საკმაოდ აპრობირებული მეთოდია და საკმაოდ ეფექტურ მექანიზმს წარმოადგენს. პარლამენტმა განახორციელოს თავის ზედამხედველობის ფუნქცია. რა თქმა უნდა, ერთ-ერთი ყველაზე პრობლემური საკითხი, რომელიც ჩვენს მოსახლეობას აწუხებს და განსაკუთრებით თბილისის მოსახლეობას, ეს გახლავთ თბილისის ჰაერის ხარისხის გაუმჯობესების საკითხი. ამიტომ ეს პირველი საკითხია, რომელზეც გადავწყვიტეთ ჩვენ დაგვეწყო საკომიტეტო მოკვლევა. ეს იქნება პირველ რიგში ესეთი კვლევითი სამუშაოები, ეს იქნება ექსპერტების მოსმენა, ეს იქნება ასე ვთქვათ, გავიგოთ რა სიტუაცია და ამ სიტუაციიდან გამომდინარე შემდეგ დადგება უკვე საკანონმდებლო რაიმე ინიციატივა, რაც საჭიროა ამ პრობლემის მოსაგვარებლად. ამ ჯგუფში შედიან როგორც პროპორციული სიით არჩეული დეპუტატები, ისე ძირითადად იმ რეგიონების წარმომადგენელი, სადაც ჰაერის დაბინძურების მხრივ უფრო ესეთი სავალალო მდგომარეობაა. ჰა, უამრავი კვლევებისა და საერთაშორისო მაგალითების საფუძველზე შეიძლება ითქვას, რომ ჰაერის დაბინძურების მაგალითზე სიკვდილიანობით საქართველო მესამე ადგილზეა. რა თქმა უნდა, ეს ერთ-ერთი კვლევა არ არის. ევრონიუსის გვერდზე შეგვიძლია ამოვიკითხოთ სტატია, სადაც რამდენიმე დედაქალაქ შორის მოხვდა თბილისი. სწორედ ეს არის სტატია, სადაც წავიკითხავთ, რომ ჰაერის დაბინძურების მიმართულებით ჩვენ ქვეყანაში რთული მდგომარეობა. ეს სტატიები და უამრავი კვლევა გახდა ჩვენი საკანონმდებლო ორგანოში მაგალითი იმისა, რომ შექმნილიყო ჯგუფი, თუმცა მოგვარდება თუ არა ატმოსფერული მდგომარეობის ვითარება ჩვენს ქვეყანაში. ამ კითხვას პასუხი უკვე სამუშაო ჯგუფის ამოქმედების შემდეგ გაიცემა. დიდი მადლობა თამარ. პრინციპში იმეც ვიტოვებ, რომ მოგვარდება აუცილებლად, აბარა იქნება, უნდა მოგვარდეს, სხვა გამოსავალი არ არის და ნუ პრინციპში როგორც შემაშფოთებელია სოფლიოში დამეთანხმებით. როგორც თამარმა აღნიშნა, პრინციპში უკვე იზიარებენ ქართული კანონმდებლები სოფლიო პრაქტიკას, შესაბამისად იმედი მაქვს, რომ ამ მიმართულებით წინ წავალთ და აი ამ ჩამონათვალში, ამ დედაქალაქების ჩამონათვალში თბილისი არასოდეს აღარ მოხდება. თქვენს პათოსს რა თქმა უნდა